საგარეო კურსის ცვლილების საშიშროება, ყოფილი მაღალჩინოსნების პოლიტიკური ნიშნით დევნა, ზეწოლა საზოგადოებრივმა უწყებელზე რუსეთის ჯაშუშების განთავისუფლება, სტალინის მონუმენტების აღდგენა რეგიონებში. პრეზიდენტ სააკაშვილის მთავარი გზავნილები დასავლეთისთვის საქართველოს შესახებ. რა მიზნით აკრიტიკებს ქვეყნის პირველი პირი ახალ ხელისუფლებას ევროსაბჭოს ტრიბუნიდან? მთავარ კითხვას პოლიტოლოგი ბექან აცრიშვილი გადაცემის ბოლოს უპასუხებს. მანამდე, დარჩება თუ არა ტერმინი ოკუპაცია ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში, თედო ჯაფარიძე სტრასბურგიდან და ზაქარია ქუცნაშვილის საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ. გადაცემაში მთავარი კითხვა. Კითხვას თედო ჯაფარიძე უპასუხებს სტრასბურგიდან. საღამოშვიდობისა ბატონო თედო. გამარჯობა თეკა, საღამოშვიდობისა. პირველ რიგში რა იცვლება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციაში? დარჩება თუ არა სიტყვა ოკუპაცია, რადგან საქართველოს პრეზიდენტის ინტერვიუ გავრცელდა ახლახან, სადაც ის ამბობს, რომ ოკუპაცია ტერმინი აღარ იქნება რეზოლუციაში და პასუხისგებლობას ამის გამო პირდაპირ ქართულ ოცნებას მართულ ძალას კიდებს. იცით, ეკა, ჩემთვის ცოტა უხერხულია სტრასბურგიდან დავიწყო პირდაპირ ჩვენი პრეზიდენტის კრიტიკა, მაგრამ ამგვარი ცვლილება დოკუმენტში, რომელზედაც ძალიან კარგად მუშაობდა მთლიანად ჩვენი დელეგაცია, უმცირესობაც, უმრავლესობაც, ქალბატონი ჩიორა თაქთაკიშვილი, თინა თიმბოკუჩავა, ირაკლი ჩიქოვანი, თინიკო ხიდაშელი, მეც ვეხმარებოდი მათ. ამგვარი რამ არც განიხილებოდა, ჩვენ ძალიან ინტენსიურად, ძალიან ვიტყოდი ხარისხიანად ვიმუშავეთ. შევიტანე ჩვენი შესწორებები ამ დოკუმენტში, გავიდა ეს დოკუმენტი კომიტეტის ხდომაზე და სიტყვა ოკუპაცია ამ დოკუმენტში კომიტეტის დონეზე შეთანხმებულია. ანუ გავრცელებული ინფორმაცია ბატონო თედო იმის შესახებ, რომ უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებს შორის იყო დავა იმასთან დაკავშირებით, ოკუპაცია ტერმინი უნდა დარჩენილიყო თუ არა რეზოლუციაში. არ შეესაბამება სიმართლეს? იყო ეს კამათი თუ არა? იცით, ეკა, ჩვენ ამის თაობაზე ჯერ კიდევ ქუთაისში შევთანხმდით და ახაც ჰქონდა დებატები და დისკუსიები და ამგვარი რამ ასეთი პრობლემა დაკავშირებული ამ ტერმინთან დაკავშირებით, ჩვენ ბევრ ამაზე ჰქონდა უთანხმოება, რაღაცებზე შეიძლება ვერ ვთანხმდებოდით, მაგრამ მთლიანად ჩვენმა გუნდმა იმუშავა ძალიან კარგად და კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით არავითარი, ესე ვთქვათ, უთანხმოება ჩვენ არ ქონია. რა იყო მაშინ უთანხმოების საფუძველი კონკრეტულად რეზოლუციასთან დაკავშირებით? რაზე არ იყო შეთანხმება? რაზე იყო ასთა სხვადასხვაობა პოზიციებთან? არა, ისეთ ეკა, მე არ ვიცი საიდან მოვიდა ესეთი ინფორმაცია, მაგრამ კონკრეტულად სწორედ ამ დოკუმენტთან, მე ამას ხაზგასმით ვამბობ, ჩვენ არავითარი უთანხმოება არ ქონია. ნუ ჩვენ ახლა სტრასბურგის საპარლამენტო სესიის განმავლობაში, რა თქმა უნდა, რაღაცებზე, სხვადასხვა თემებზე საუბრობთ, არაფორმალურ, ფორმალურ სიტუაციაში ვეთანხმებით, არ ვეთანხმებით, მაგრამ კონკრეტულად ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, რეზოლუციის ტექსტთან, ჩვენთან იყო სრული თანხმობა და კოორდინაცია და ამაზე არავითარი პრობლემა ჩვენ შორის არ ყოფილა. რა იცვლება თვითონ რეზოლუციაში ბატონ თედო? გავრცელებული ინფორმაციით რეზოლუციის ტექსტი უნდა იყოს შერბილებული. საუბარია იმაზე, რომ რუსეთ-საქართველოს შორის დიალოგის აღდგენის ფონზე რეზოლუციაში არაფერი არ უნდა იყოს ისეთი, რაც ამ ურთიერთობას შეაფერხებს და გააფუჭებს. ანუ იცვლება, რბილდება მართლა რეზოლუციის ტონი? ნუ მოგეხსენებათ, ეს რეზოლუცია კონკრეტული არ გახლავთ პოლიტიკური დოკუმენტი, ეს ეხება უფრო ჰუმანიტარულ საკითხებს, მაგრამ ჩვენმა გუნდმა და ერთმა გუნდმა, ჩვენმა დელეგაციამ, ანუ ისევ მე მინდა ხაზი გაუსვა ამ გარემოებას უმცირესობამ და უმრავლესობამ, ჩვენ ვიმუშავეთ ძალიან კარგად, რათა ეს ტერმინი დაფიქსირებულიყო ამ დოკუმენტში და მე შემიძლია ახლა რომ რაღაცნაირად არ მოხდეს ჩემი გამონათქვამების ინტერპრეტირება სხვანაირად, მე წაგიკითხოთ ის, რაც ჩვენ შევიტანეთ, რომ კომიტეტზე დელეგაციის მიერ წარდგენილი ტექსტი ითვალისწინებს ახალი დებულების დამატებას, ანუ ეს არის შეთანხმება ოპოზიციის წარმომადგენლებსა და უმრავლესობის წარმომადგენლებს შორის, რომლის შინაარსი გულისხმობს ასამბლეის მიერ საკუთარი პოზიციის ერთგულებას, ჩვენ ამას მოვითხოვთ ასამბლეისგან, რომელიც 2008 წლის ომის შემდეგ
ადამიანის უფლებების დარღვევას, მათ შორის გადაადგილების, თავისუფლებისა და დევნილების დაბრუნების უფლებას, რომლებიც საქართველოს ორი ტერიტორიის ოკუპაციის, აი სიტყვა ოკუპაციის შედეგად გაჩნდა საქართველოში. ამიტომ სიტყვა ოკუპაცია იქნება დაფიქსირებული ამ დოკუმენტში, ეს შეთანხმებულია კომიტეტის დონეზე, ხვალ ეს დოკუმენტი გავა სესიაზე, ნუ რა მოხდება სესიაზე, ამას დღეს აღმოთი ვერ გეტყვით, ამას ყველაფერს გავიგებთ ხვალ. ტონის ცვლილებაზე. თუმცა კულუარებში ჩვენი დიახ, მაპატიეთ ეკა, თუმცა კულუარებში დღესაც ეხლაც მიმდინარეობს მუშაობა, ჩვენი წარმომადგენლები ხვდებიან თავიანთ კოლეგებს სხვადასხვა ქვეყნებიდან და შედეგს, საბოლოო შედეგს ჩვენ ალბათ ვნახავთ ხვალ. ტონის ცვლილებაზე არის თუ არა ბატონო თედო საუბარი? ანუ რბილდება ტონი რეზოლუციის თუ არ რბილდება? არა, თვითონ რეზოლუცია არ შემოტანილი ტექსტი, რომელიც წარადგინა არის წარდგენილი, ის ტექსტი რჩება. მე არ ამგონი, მე წავიკითხე ეს ტექსტი, მე ვიტყვი, რომ ეს არის ძალიან რბილი ტექსტი, დაფიქსირებულია ყველა ის ჰუმანიტარული პრობლემა, რაც არსებობს ამ ტერიტორიებზე და ჩვენი, ესე ვთქვათ, ძალიან აქტიური მოქმედებით ეს სიტყვა, ტერმინი ოკუპაცია შეტანილია მის ერთ-ერთ პარაგრაფში. ბატონო, ქართული მედიის ერთ ნაწილში გავრცელდა თქვენი განცხადება, სადაც ამ განცხადების თანახმად თქვენ ამბობთ, რომ ევროსაბჭოს წარმომადგენლები ქართული ოცნების მიმართ უარყოფითად არიან გავრცელებულნი. ამის დასტურია დღევანდელი სხდომაც. ამის მიზეზი კი ის არის, რომ ჩვენი გზავნილები და პოლიტიკის მთავარი საკვანძო საკითხები ევროპასა და ამერიკაში ბოლომდე არ არის მიწოდებული. ასევე ამ თქვენს განცხადებაში საუბარია იმაზე, რომ ქართული ოცნება არ უნდა დაკავდეს მხოლოდ სააკაშვილის კრიტიკით, ასევე უნდა დავიწყოთ თვითკრიტიკაცო. პირველ რიგში მაინტერესებს, თუ არის ეს ნამდვილად თქვენი განცხადება? იცი, ჩემი ეხლა ცოტა მეღიმება იმის თავაზე, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად თედო ჯაფარიძისათვის, რომელსაც გარკვეული რაღაც გამოცდილება გააჩნია დიპლომატიაში, ну პოლიტიკაში შეიძლება ითქვა, წარმოუდგენელი, რომ მე ამგვარი განცხადება გამეკეთებინა. მე არავისთვის ინტერვიუ ასეთი არ მიმიცია. მე მქონდა უამრავი ინტერვიუს თქვენ კოლეგებთან, სხვადასხვა სატელევიზიო არხების წარმომადგენლებთან. მე ამგვარი რამ არ მითქვია. ერთადერთი რაც ერთ-ერთ რადიო ინტერვიუში ვთქვი, ჯერთი დავიწყოთ იმით, რომ არავითარი კრიტიკული განწყობა ქართული ოცნების მიმართ და კონკრეტულად პრემიერ-მინისტრ ივანიშვილის მიმართ ამ ორგანიზაციაში არ არსებობს. პირიქით, ბატონ ივანიშვილი დაპატიჟებულია, მოწვეულია ამ საბჭოს საგაზაფხულო სესიაზე, როგორც საპატიო სტუმარი და მას მიეცემა საშუალება სიტყვით მიმართოს ასამბლეას. ამიტომ თუ ამ ორგანიზაციაში არსებობს ნეგატიური განწყობა, ასეთი მოპატიჟება არ შედგებოდა. და ახლა საერთოდ განწყობას მე ვესაუბრე ბევრ ჩემ კოლეგას დღეს და მე გეტყვით, რომ არავითარი ამგვარი ნეგატიური განწყობა ქართული ოცნების ახალი მთავრობის მიმართ არ არსებობს. მე ახლა დაუბრუნდები ისევ ჩემ გამონათქვამს, რომელიც ერთ-ერთ რადიო ინტერვიუში გავაჟღერე. მე ვთქვი, რომ ჩვენ ვართ უკვე ორ თვეზე ცოტა მეტია ხელისუფლებაში. ჩვენი გზავნილები ახლა ფორმირდება სხვადასხვა სამსახურები, მათ შორის რომელიც ეხება ჩვენი გზავნილების გარეთ გატანას და საკომუნიკაციო არხი უკვე ამუშავებულია, მაგრამ მე ვისურვებდი, სწორედ ეს ვთქვი მე და შემდეგ არ ვიცი როგორ მოხდა ამ ჩემი სიტყვების ინტერპრეტირება, რომ ეს არხი უფრო ეფექტური გახდეს, რათა უფრო ეფექტურად გავიდეს ის ინფორმაციები, მიდგომები, განცხადებები, რომელსაც ჩვენი ქართული ოცნება აკეთებს მთავრობა, პირადად პრემიერ-მინისტრი ივანიშვილი, უფრო ადეკვატურად, უფრო სრულფასოვნად გაშუქდეს გარეთ. კიდევ ერთი საკითხი, რომ შეიძლება და კიდევ ეკა მაპატიეთ მე გაგაწყვეტინებ და მე ვთქვი, რომ რა თქმა უნდა, საერთოდ ეს არის, მე მგონი, ჩვენი პოზიცია, ეს სხვა შორის დააფიქსირა ბევრჯერ ბატონმა პრემიერმა ივანიშვილმა, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ საკუთარი თავის, ესე ვთქვათ, განდიდებით დაკავებული, უნდა ვიყოთ კრიტიკულები საკუთარი თავის მიმართ და ეს საკუთარი თვითკრიტიკა დაგვეხმარება, რომ უფრო სრულფასოვანი და ადეკვატური ნაბიჯები გადავდგათ იმ პროგრამის შესასრულებლად, რომელიც დაგეგმა ქართულმა ოცნებამ და ამის პირობა მისცა საქართველოს საზოგადოებას. ბატონო თედო, კიდევ ერთი თემა ცოტა ხნ წინ ამის შესახებ თინათინ ხიდაშელმაც ისაუბრა ჩვენ საინფორმაციო გამოშვებაში. საუბარია იმაზე, რომ უმცირესობას მანდ უარი უთხრეს დებატებზე საქართველოს დემოკრატიის პრობლემებთან დაკავშირებით. რა მოხდა სინამდვილეში?
იცით, აქ მთელი ალბათ ხა მე გეტყვი ჩემპირად მოსაზრებას, ეტყობა მთლიანად არსებობდა რაღაც გეღმა, მე არა ვარ დიდი მოყვარული კონსპირაციული თეორიების ეკა, ჩვენ ერთმანეთს კარგად ვიცნობთ, თქვენ იცით კარგად ჩემი მიდგომები და შეხედულებები, მაგრამ აქ არსებობდა მთლიანად ასეთი გეგმა, იყო ინიცირებული საგანგებო, ესე ვთქვა, დებატები სახალხო პარტიის მიერ, რომელიც უნდა გასულიყო და ევროპის საბჭოს ბიუროს უნდა დაემტკიცებინა ეს ინიციატივა. შემდეგ უნდა გამოსულიყო და იყო ესეთი მოლოდინი, რომ ესეთი წინადადება სახალხო პარტიის ალბათ დამტკიცებოდა ბიუროზე, ანუ გავიდოდა სესიაზე, შემდეგ მოხდებოდა ბატონ პრეზიდენტ სააკაშვილის გამოსვლა, თქვენ იხილეთ ეს გამოსვლა ტელევიზიით და შემდეგ ამას მის მიერ გაჟღერებულ ესე ვთქვათ შეფასებებს, თუ რა ხდება საქართველოში, თუ როგორ მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესები და ბევრი რამ რაც თქვენ გუშინ მოისმინეთ, შემდეგ ამას მოყვებოდა ესე ვთქვათ აი ეს დებატები და საქართველო მართლაც გახდებოდა ესეთი ნეგატიური შეფასების ეპიცენტრი. ეს სამწუხაროდ არ მოხდა მათთვის, ვინც ამას გეგმავდა, ვინაიდან ისე ევროსაბჭო მთლიანად, ევროსაბჭოს წევრები, ბიუროს წევრები ძალიან ადეკვატურად, ძალიან პოზიტიურად აფასებენ იმ პროცესებს, რომლებიც მიმდინარეობს საქართველოში. თავისთავად ეს წინადადება სახალხო პარტიის მიერ შემოტანილი არ გავიდა, დაგვრჩა მხოლოდ ბატონ პრეზიდენტის გამოსვლა, თქვენ ყველა მიხილეთ თუ როგორ გამოვიდა ბატონი პრეზიდენტი და ამით ყველაფერი დამთავრდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თედო, რომ მოახერხეთ და ჩაგვერთეთ გადაცემაში. თედო ჯაფარიძე ეგვერთობოდა სტრასბურგიდან. გადაცემაში რეკლამის დრო, რამდენიმე წუთის შემდეგ ზაქარია კუცნაშვილთან საკონსტიტუციო ცვლილებებზე ვისაუბრებთ. ზაქარია კუცნაშვილი უპასუხებს მთავარ კითხვას საღამოშთობისა. ბატონო ზაქარია, საღამოშთობის. რამდენიმე საკონსტიტუციო ცვლილებაზე უნდა ვისაუბროთ, მინდა დავიწყო ყველაზე ახალი, ეს არის ჯერ მხოლოდ მოსაზრების დონეზე, თუმცა უკვე გარკვეული რეზონანსი მას მოყვა. თქვენ და ასევე ვახტანგ ხმალაძემ გამოთქვით გუშინ ეს მოსაზრება, რომელიც შეეხება საქართველოში პრეზიდენტის არჩევის წესის შეცვლას. პირველ რიგში მაინტერესებს, საიდან მოდის ინიციატივა დავარქვათ მაინც, რადგან ეს უკვე გაჟღერდა, თუმცა ამას ოფიციალური ინიციატივის სახე რასაკვირველი ახლა არ აქვს. ვისგან მოდის ეს წინადადება? კეთილი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. ეს მოსაზრება გამოთქმული იქნა ქალაქ ქობულეთში საარჩევნო სისტემების გაცნობის კვალებაზე, როცა ჩვენ საუბრობდით, თქვათ, ინტერფრაქციული ჯგუფი რა ფორმატში უნდა ჩამოყალიბდეს და შესაბამისად რა სისტემა შეიძლება იქნას შეთავაზებული ჩვენი საზოგადოებისთვის საარჩევნო სისტემის სახით. და იქ მე ვთქვი, რომ საარჩევნო სისტემაზე საუბარი ქვეყნის მოწყობის, მართვის მოდელის გაწყვეტის გარეშე არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ჯერ უნდა იცოდე რა სირჩევ, ხოლო მე უნდა დაადგინო თუ როგორ ირჩევ. მარტივად ვთქვა, ქვეყნის მოწყობის მოდელი ეს არის რა, ხოლო როგორ ირჩევ, ეს არის საარჩევნო კოდექსი. და ლოგიკურად ითქვა, ეს გამოითქვა ეს მოსაზრება, რომ თუ ჩვენი საზოგადოება ჩათვლის მიზანშეწონილად, რომ ჩვენ გადავიდეთ ევროპული მართვის მოდელის სისტემაზე, სადაც საპარლამენტო რესპუბლიკა იქნება თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებული, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ პირდაპირ საარჩევნო სისტემაზე ფიქს უნდა მოვეშვათ და გადავიდეთ არაპირდაპირ არჩევნების სისტემაზე პრეზიდენტის არჩევის ნაწილში. და აქ არის ძალიან ბევრი არგუმენტი, რატომ ასე. სანამ არგუმენტებს ჩამოვთვლი, ამას აღიარებს, იცავს, ეს ახალი ველოსიპედი არ გახლავთ, კონსტიტუციური სამართლის პრინციპებს, სადაც არის საპარლამენტო მართველობის სისტემა, იქ პრეზიდენტი როგორც წესი 1-2 გამონაკლისის გარდა აერჩევა პარლამენტის მიერ, და მეორეც მთელი ევროპა, ბებერი ევროპა აი ამ ტრადიციით ცხოვრობს, გამოცდილია ეს ტრადიცია, სწორია ეს ტრადიცია და შესაბამისად არ საჭიროებს ჩემს აზრით ქართული ველოსიპედის. ანუ ბატონო ზაქრო, რომ დავაზუსტოთ უბრალოდ, საუბარი არ ყოფილა მხოლოდ პრეზიდენტის არჩევის წესის შეცვლაზე, არამედ საუბარი იყო საკონსტიტუციო მოდელის შეცვლაზე? ანუ მოწყობილად არ უნდა განვიხილოთ? არავითარ შემთხვევაში საუბარია სამი დიდი რეფორმის დაწყებაზე. ეს არის თვითმმართველობის რეფორმა, რომელიც ძალიან საინტერესო პროექტი მუშავდებოდა ცოტა ხანში კონცეფციის დასრულების შემდეგ, ის საჯარო გახდებოდა, დაიწყება საჯარო დისკუსიები ამ დოკუმენტის აღკარგიანობის თაობაზე. საუბარია კონსტიტუციურ რეფორმაზე და საუბარია საარჩევნო რეფორმაზე. ინტერფრაქციული ჯგუფის შექმნით ჩვენ ვიწყებთ მუშაობას საარჩევნო კოდექსზე. მაგრამ ინტერფრაქციული ჯგუფი მასში ჩართული, თქვათ, არა პარლამენტში მყოფი პარტიების წარმომადგენლები, მასში ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები ვერ ჩამოვყალიბდებით საარჩევნო სისტემაზე, სანამ კონსტიტუციური რეფორმების
comisia, საზოგადოების მოთხოვნების გარეშე არ გვეტყვის რა ტიპის სახელმწიფოს, რა მართლობის ტიპის სახელმწიფოს ვაშენებთ. ვტოვებთ ჰიბრიდულ მართლობის სისტემას, გადავდივართ საპარლამენტო მართლობის სისტემაზე, სრულ საპარლამენტო მართლობის სისტემაზე, თუ ვბრუნდებით, უბრალოდ ვაკეთებთ ნორმალურ საპრეზიდენტო მართლობის სისტემას. ამიტომაც ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის თავარი შეკითხვა რა, ხოლო საარჩევნო კოდექსი არის როგორ. Საარჩევნო კოდექსის ნაწილში ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია დავწყოთ მუშაობა, თქვათ, გადაწყვეტით ისეთი პრობლემური საკითხები, რომელიც 21 წლის განმავლობაში სამწუხაროდ ვერ გადაწყდა და რაც საარჩევნო სისტემასთან კავშირში არ არის, თქვათ, ამომრჩეველთა სია, ადმინისტრაციების ფორმირება, საარჩევნო დავები, საარჩევნო რეკლამა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და სხვა ისეთი საკითხები, რომელიც სისტემასთან კავშირში არ არის, მაგრამ საარჩევნო სისტემას ქვეყნის მართვის მოდელის მოწყობის გარეშე ჩვენ ვერ გადავწყვიტოთ. ამიტომ ეს სამი რეფორმა უნდა წარიმართოს პარალელურ რეჟიმში და რაც შეიძლება მეტი საზოგადოებრივი ჩართულობით. თუმცა რატომ გაკეთდა აქცენტი მაინც და მაინც პრეზიდენტის წესის შეცვლაზე გუშინ? Ეს იმიტომ რომ ჟურნალისტები საპრეზიდენტო არჩევნების, ეს იმიტომ რომ ჟურნალისტები საინტერესო ხალხი ხართ, ყოველთვის ეძებთ იქ სვამთ აქცენტებს, რომელი აქცენტებიც შეიძლება აქტუალური იყოს დებატების გამოწვევისათვის. რა თქმა უნდა, ეს თემა ოქტომბერში პრეზიდენტი როგორი წესი დაერჩევა ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ ვადა გაუვიდა ზოგიერთის აზრით პრეზიდენტს, ხოლო ზოგიერთის აზრით ვადა აქვს კიდე ოქტომბრის თვემდე, მაგრამ ყველა შემთხვევაში ოქტომბრის შემდეგ აღარავინ აღარ ფაქტია რომ ორი ურთიერთცა წინ აღნა გოჩა. ოქტომბრის შემდეგ აღარავინ აღარ დაობს იმის თაობაზე, რომ პრეზიდენტი აღარ უნდა იყოს. ამიტომაც ისმის შეკითხვა ოქტომბერში ასრულებთ, ვირჩევთ არბიტრს საყოველთაო სახალხო არჩევნების გზით, პირდაპირ არჩევნების გზით, თუ არბიტრს, რომელსაც არ ვერ ექნება პოლიტიკური პროგრამების გამო, რომ ის არის არბიტრი და არა რომელიმე ხელისუფლების განშტოების ხელმძღვანელი, ვირჩევთ პარლამენტის მეშვეობით, როგორც ხდება, როგორც გითხარით, მთელი ევროპის მასშტაბით ორი გამონაკლისის გარდა. თუმცა რატომ ჩქარობთ, რადგან საკონსტიტუციო მოდელის შეცვლა ქვეყნის ისედაც იყო დაგეგმილი საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ? გასაგებია რომ იყო საუბარი ჰიბრიდულ მოდელზე და თქვენ გსურთ კლასიკური საპარლამენტო რესპუბლიკა, რატომ არ იცდით საპრეზიდენტო არჩევნებამდე კიდევ ერთხელ რომ აირჩიოს ხალხმა პრეზიდენტი და შემდეგ ამის შემდეგ უკვე შეიცვალოს სრულად მოდელი? თუ კი რა თქმა უნდა საზოგადოებამას მხარს დაუჭერს და ეს ცალკე საუბრის თემა აუცილებლად დაუთმობ დროს. მე პირიქით ვფიქრობ, რომ ჩვენ კიდევ უფრო დავიგვიანეთ ამ ნაწილში, იმიტომ რომ ეს სამი დიდი რეფორმა რაც შეიძლება მალია დასაწყები და პარლამენტმა თქვენით თუ შეწყვიტა ზამთრის არდეგები, ნაცვლად იმის რომ მუშაობა განეახლებია თებერვლის თვეში, ჩვენ უკვე 14 იანვარს ჩავატარდით ბიუროს სხდომა და 16 თებერვალს გავმართეთ პარლამენტის რიგარეშე, გავხსენით პარლამენტის რიგარეშე სესია. პირიქით ჩვენ ფიქრობთ, რომ გვიან დებით იქიდან გამომდინარე, რომ არ იქნება არც წესიერ და არც პატიოსანი, რომ დადგეს ოქტომბრის თვე და ოქტომბრის თვეში შევთანხმდეთ იმის თაობაზე, დაჩქარებული წესით, რომ მოდი გადავიდეთ მართლობის ამ სისტემამდე, სიტყვაზე ვიძახ, თუ ამას საზოგადოება მხარს დაუჭერს და მოდი აღარ გვინდა პრეზიდენტის პირდაპირი წესით არჩევა. ჯობია ეხლა გამოვიდეს საზოგადოებრივ ასპარეზზე მოსაზრებები ქვეყნის მოწყობის და საარჩევნო აქედან გამომდინარე საარჩევნო სისტემების ავკარგიანობის თაობაზე, ვიდრე დავილოდოთ ოქტომბრის თვეს, ჩავატავთ ისე ფორმალური არჩევნები, მივიღოთ ჰიბრიდული ამოქმედით ჰიბრიდული კონსტიტუციური რეჟიმი, დავხარჯოთ რამოდენიმე ათეული მილიონი, შედეთ ყველ დაპირისპირებაში, როცა ვიმეორებ, ვირჩევთ არბიტრს, თუ ამ მოდელს ტოვებთ, რა მოდელიც არის და საპარლამენტო მართლობის სისტემაში კიდე უფრო მეტად ძლიერდება არბიტრის როლი და ისმის შეკითხვა, ჩვენი მიზანი რაში მდგომარეობდა? მიგვეღო სამართლიანი, მიგვეღო შედეგიანი და მიგვეღო მაქსიმალურად იაფი ხელისუფლება. ჩვენი ამოცანა სწორედ მაგაშია და არა ის რომ მივიღოთ უსამართლო სისტემა, მივიღოთ არაეფექტური სისტემა და დავხარჯოთ უამრავი ათეული მილიონი ამ სისტემის ფიქციური არჩევნების უზრუნველსაყოფად. ახლა რაც შეეხება საზოგადოებების მოსაზრებებს, ბიზნეევანიშვილმა არაერთხელ განაცხადა ეს მათ შორის ჩემს გადაცემებშიც, რომ საკონსტიტუციო მოდელის ცვლილებასთან დაკავშირებით თუ ეს საკითხი დადგება, ის აუცილებლად დაეკითხება ხალხს. თქვენი ერთ-ერთი ინტერვიუც იყო გუშინ, სადაც გამოთქვით მოსაზრება, რომ შესაძლოა ეს რეფერენდუმის გზით გადაწყდესო. თქვენი აზრით უნდა იყოს თუ არა ძალიან მნიშვნელოვნად საზოგადოება ჩართული გადაწყვეტილების მიღებაში, იქნება ეს რეფერენდუმის თუ პლებისციტის გზით, რადგან ძალიან სერიოზული ცვლილებაა და მეთანხმეთ, ძალიან სერიოზული ცვლილებაა, თუმცა იგივე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ეკა ვერ უარყოფენ იმას, რომ ის უნდა ცუდი ცვლილებები, რაც განხორციელდა შარშან კონსტიტუცია ცვლილებებს შეტანა ის სახით ქვეყნის მართლობის სისტემას მიაქანებს მეტნაკლებად საპარლამენტო მართლობის ფორმისაკენ.
და დღეს არსებული მოდელი, რომელიც თუ ამოქმედება ოქტომბრის თვეში, დიდწილად საპარლამენტო მმართველობის მოდელისკენ მიმართულია ჰიბრიდული ელემენტებით, მაგრამ ძლიერი პრემიერ-მინისტრი. Დია ჰიბრიდული საპარლამენტო მმართველობის სისტემა შორ ძლიერი პრემიერ-მინისტრია. პრემიერ-მინისტრი სახელმწიფოს მთავარი პოლიტიკური ფიგურა საპარლამენტო მმართველობის რესპუბლიკაში და სწორედ საპარლამენტო არჩევნები უდევს საფუძვთან ორი დიდი არჩევნები ტარდება. ეროვნულ დონეზე საპარლამენტო არჩევნები, რომელიც საფუძველს უყრის სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოების ფორმირებას და ადგილობრივ დონეზე მუნიციპალური არჩევნები, რომელიც საფუძველს უყრის ადგილობრივი ხელისუფლების ფორმირებას. ერთი მეორეგან დამოუკიდებელია, ადგილობრივ ხელისუფლებას კონტროლს ახორციელებს არა უკანონო გუბერნატორები, არამედ სასამართლო კონტროლი ხორციელდება. შესაბამისად, ბატონო ბიძინამ, როცა ბრძანა, რომ ჩვენ შეიძლება რეფერენდუმი ჩატარება დაგვჭირდეს, თუ საზოგადოებრივი აზრი მკვეთრად გაიყოფა შუაზე და ბეური იქნება შერეული მოდელის ან საპრეზიდენტო მოდელის მომხრე საპარლამენტო მოდელის კვალობაზე, რა თქმა უნდა, არათუ უფლება, არამედ ვალდებულებაც კი აქვს ჩვენი საზოგადოების, რომ მაქსიმალური ჩართულობით მივიღოთ შეთანხმება საბოლოოდ იმაზე, თქვათ, როგორი სახელმწიფოს აშენებას, გეგმავთ გრძელვადია იმ თვალსაზრისით. Მე ვფიქრობ, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ევროპულმა ცხოვრებამ, ევროპული სახელმწიფოს მოწყობის სისტემამ ჩვენ დაგვარწმუნა იმაში, რომ საქართველოს ნაირი ხასიათის ტრადიციების და ისტორიის მქონე ქვეყანაში ეს მოდელი ყველაზე ეფექტური შეიძლება გამოდგეს. თუმცა, რა თქმა უნდა, თეორიაში ამბობენ, რომ თუ დემოკრატიულად წარმატებული სახელმწიფო შეგვიძლია ააშენო, შეიძლება საპრეზიდენტო მმართველობის სისტემაშიც მიაღწიო ამ შედეგს და ამ კუთხით არის რამოდენიმე ქვეყანა ძალიან წარმატებული საპრეზიდენტო მმართველობის სისტემით. ამიტომაც სწორი და პატიოსანია, რომ ოქტომბრის თვეში ან აგვისტოს თვეში კი არ გავაჩაღო დისკუსიები, როგორც ნაციონალურ მოძრაობა აჭაღებდა ხოლმე აგვისტოს თვეში საყოველთაო სახალხო განხილვას. ეხლავე დავიწყოთ რამოდენიმე ათეული თვითადრე დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი, შევეცადოთ მოვსინდოთ სხვა მოსაზრებები სწორედ და თუ მოსაზრებების კონსოლიდირება მოხდება და ჩამოყალიბდება ერთი საზოგადოებრივი აზრი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება, თუ პოლარიზებული იქნება აზრი, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რეფერენდუმზე შეიძლება ვიფიქროთ ამ პლებისციტზე გამოკითხვის სახით, რომ ვიმეორებ საბოლოო შეთანხმებით იმაზე, ქართველები გრძელვადია იმ თვალსაზრისით მომავალი 10 წლების განმავლობაში რა მართლობის ქვეყნის აშენებას ვაპირებ. Როგორც თქვენ კვეთქვით წეღან, ზოგადად საარჩევნო სისტემის რეფორმირებაზე მუშაობთ, ინტერფრაქციულ ჯგუფსეა საუბარი. თუმცა დღეს იყო ერთი ახალი ინიციატივა, გულისხმობ ექსპერტების, ხათმალაგაზის და კახაკახიშვილის ინიციატივას, მათ დღეს პრესკონფერენცია მოაწყვეს და თქვეს, რომ ჯგუფი უნდა შეიქმნას არა პარლამენტში, არამედ პრემიერ-მინისტრთან, რადგან მათი აზრით ამ ტიპის, ანუ ინტერფრაქციული ფორმატით ჯგუფი ვერ შეიმუშავებს სამართლებრივ საარჩევნო კოდექსს, რადგან მასში წარმოდგენილი იქნება მხოლოდ დღეს პარლამენტში მყოფი პარტიების ინტერესებიო. რამდენად მისაღებია თქვენთვის ეს ინიციატივა? ისინი ამბობენ, რომ შესაძლოა იმ ორ პარტიას შორის, ვინც არის დღეს პარლამენტში, საარჩევნო სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებული საკითხები იქცეს პოლიტიკური ვაჭრობის საგნად. და ამდენად მიიჩნევენ, რომ საჭიროა გარეთ გატანა ამ თემის, უშუალოდ პრემიერ-მინისტრის კონტროლის ქვეშ და უფრო ფართო მასების ჩართვა განხილვაში. ჩემს მეგობრებს, კახას და ხათუნას, როგორც ჩანს, ინფორმაცია არ აქვთ. ინტერფრაქციული ჯგუფი ნიშნავს იმას, რომ არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს არ იქნება უმრავლესობა ამ ჯგუფში. ინტერფრაქციული ჯგუფი ნიშნავს იმას, რომ ყველა ფრაქციას ეყოლება თანაბარი წარმომადგენლობა, მიუხედავად იმისა, ვინ მართულ ფრაქციას წარმოადგენს და ვინ ოპოზიციას. პარლამენტს გარეთ დარჩენი უპარტიო. რაში ხო პარლამენტს გარეთ დარჩენილი ორგანიზაციებს, აქაც არ აქვს ჩვენს მეგობრებს ინფორმაცია, ალბათ ამას ეფუძნებოდა მათი ამ შინაარსის განცხადება, რომ ტრადიცია უკვე ჩამოყალიბებული მრავალი წელია და ჩვენ ვაპირებთ ეს ტრადიცია უფრო გავაღრმავოთ. ჩვენ გეგმავთ არა მარტო დეპუტატების მოწვევას, ფრაქციების მოწვევას თანაბარ პარტიების საწყისზე, არამედ ჩვენ გეგმავთ, რომ ამ ჯგუფში მოვიწვიოთ როგორც მეშვიდე, ასევე მერვე ამ დღევანდელი მოწვევის პარლამენტში იმ პარტიების ლიდერები თუ წარმომადგენლები, რომელსაც ყოლიათ ან ყავთ თავიანთი წარმომადგენლები. მათ შორის გეგმავთ მოვიწვიოთ თვითმმართველობაში იმ პარტიების წარმომადგენლები, ვისაც ყოლიათ ან ყავთ წარმომადგენლები, თქვა თბილისის საკრებულოში მაინც. გეგმავთ მოვიწვიოთ ყველა ეს ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ კვალიფიციურ პარტიებს გულისხმობ. კვალიფიციურ სუბიექტებს და არა მარტო კვალიფიციურ სუბიექტებს. სადღაც რომ დავთვალეთ 10-ზე 10-მდე პარტია იქნება ჩართული პარლამენტის მიღმა, ვინც ჩვენი აზრით
უბრალოდ კანონის აზრით, ეს იქნება უბრალოდ აზრით, წარმოადგენს კვალიფიციურ სუბიექტს, ან ყავდა მეშვიდეიან მერვე მოწვევის პარლამენტს თავისი ამ თბილისის საკრებულოს თავის წარმოადგენს. Ანუ კიდევ 10 პარტია იქნება ჩართული ამ პროცესში. ყველა ძლიერი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციის ძლიერეში გულისხმობს ამ გამოცდილებას, იცის საარჩევნო საკითხები და შეუძლია პოზიტიური წვლილი შეიტანოს კომისიის მუშაობაში. ყველა ძლიერი არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც უკვე მრავალი წელია საქართველოს საარჩევნო გარემოში ოპერირებს და დაუგროვდა საკმაოდ დიდი გამოცდილების კაპიტალი. ასე რომ ინტერპრეტაციული ჯგუფი ეს არ გახლავთ მარტო პარლამენტართა ჯგუფი, ეს გახლავთ ფართო ფორმატის ჯგუფი. რა თქმა უნდა, შეიძლება ინტერპრეტაციული ჯგუფის ნაცვლად ვიფიქროთ სახელმწიფო კომისიის შექმნას. სახელმწიფო კომისიის შექმნაზე, სამთავრობო კომისიის შექმნაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, არ იქნება სწორი, რომ ყველა საკითხის გაწყვეტა ერთ კაცზე ჩამოუკიდოთ, ერთ კაცს გადავაკისროთ და პარლამენტმა, პარტიებმა არჩევას უთის და არასამთავრობო ორგანიზაციებმა არჩევას უთის ფუნქცია, რა ფუნქციაც მან შეიძლება გაწევას. დღეს კვლავ თბილისში მიმდინარეობდა უკვე ინიცირებული საკონსტიტუციო წინადადებების განხილვა, გულისხმობ პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას მთავრობის დათხოვნის თვალსაზრისით, თუმცა მისი უფლებამოსილების გაზრდა შესაბამისად პარლამენტის დათხოვნასთან მიმართებაში. რა ხდებოდა განხილვების პროცესზე? მე მოვისმინე გარკვეული კრიტიკული მოსაზრები, მაგალითად ახალგაზრდა იურისტების იმის თაობაზე, რომ აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილების მოტივაცია პოლიტიკური კრიზისის თავიდან აცილებაა, მაგრამ შემოთავაზებული ცვლილება ასევე იძლევა კრიზისის საშუალებასო. დიახ, ახალგაზრდა იურისტებმა გამოთქვეს თავიანთი კრიტიკული მოსაზრება პარლამენტის იმუნიტეტის შემცირებასთან დაკავშირებით. პარლამენტის იმუნიტეტის შემცირებაში ისინი გულისხმობენ იმას, რომ მათ მიაჩნიათ, რომ არც ახადარჩეული პარლამენტის პირველ ექვსთვის განმავლობაში და არც პრეზიდენტობის ბოლო ექვსთვის განმავლობაში ამ პირს არ უნდა ქონდეს პარლამენტის დათხოვნის უფლება. და ისინი ამაზე გვაკრიტიკებენ სერიოზულად, რომ მიაჩნიათ, რომ რეალურად პარლამენტის იმუნიტეტი, ანუ მისი პირველ და ბოლო პერიოდში პრეზიდენტის უფლებამოსილების ბოლექსთან პერიოდში დათხოვნის უფლება არ შეიძლება იყოს. ასე რომ ისინი ამ ნაწილში გვაკრიტიკებენ და მიიჩნევენ, რომ სხვა თემა უნდა ქონდეს თუ არა ერთ პირს აღმასრულებელი ხელისუფლების, ანუ ჯიბის მთავრობის ფორმირების უფლება და ამაში თავიდან ბოლომდე იზიარებენ და გვეტახმებიან, მან გვაკრიტიკებენ პარლამენტის უფლებამოსილების შეკვეცის ნაწილში. მაგრამ მე დღეს გავაჟღერე ის დამატებით მოსაზრებას, თქვათ, რაც უდევს საფუძვლად ამ აზრის გამოთქმას. მაგალითად, გუშინ გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი ევროპის საბჭოში, რა ტყუილებიც ილაპარაკა, ყველა ნახეთ, იძახდა, რომ თქვა, სიტყვა ოკუპაცია ამოღებული იქნება ტექსტიდან, ბატონი თედო ჯაფარიძე გამოგზავნა ეხლა რამოდენიმე წუთს, თქვა, რომ ეს იქნება ამ დოკუმენტში, ეს ჩვენი მუშაობის შედეგია და პრეზიდენტი კაცი ამისთანა არასწორი ინფორმაციას ავრცელებს თავისი ქვეყნის თაობაზე, რა და იქ მე ვთქვი, რომ დღეს საყოველთაო განხილვის დროს, რომ თუ პრეზიდენტი მართალია და ქართულმა ოცნებამ შემოატრილა ქვეყნის დასავლური და ჩრდილოატლანტიკური ვექტორი ჩრდილოეთის მიმართულებით, ჩვენ მეუბნები დაუჭიროთ ხარი ამ კონსტიტუციურ ცვლილებებს, თქვენ გაქვთ უფლება, რომ ეხლავე დაითხო საქართველოს პარლამენტი და მერე გამოიდეთ ამ ლოზუნგი და თქვით, რომ აი, ქართულმა ოცნებამ უღალატა ევროატლანტიკურ და ევროპულ ორიენტირს, გადავიდა რუსეთის ორბიტაზე და ამიტომ ხალხო არ მისცეთ ქართულ ოცნებას ხმა. ეს კონსტიტუციური ცვლილება მას აძლევს უფლებას, რომ თუ ეს ინფორმაცია, რაც მან გააჟღერა ამ მაღალი ტრიბუნალს, სწორია, მაშინ მოიგოს აპრილის თვეში, თუნდაც რიგებში არჩევნებს. აღარ ეზღუდება, ვეუბნებთ, აი, აპრილის თვეში ჩაატაროს არჩევნები, თუნდაც, რა ვიცი, მარტის თვეში, უბრალოდ აპრილზე ადრე სამსხემანიც უნდა არსებობდეს არჩევნებამდე. ხო იძახის, რომ ქართულმა ოცნებამ უღალატ ამ ორიენტირს. ესე იგი, ქართულ საზოგადოებას ჩვენ დავკარგეთ ხარდამჭერა. ქართულ საზოგადოებას წინააღმდეგია სამართლიანი საზოგადოების, ქართულ საზოგადოებას წინააღმდეგია შრომის კოდექსის გაუმჯობესების, ქართული საზოგადოება წინააღმდეგია საარჩევნო სისტემის გაუმჯობესებას, ქართული საზოგადოება წინააღმდეგია მართულობის სისტემის შეცვლას, ხო? ყველაფრის წინააღმდეგია პენსიების მომატების, უმწევთა შემწეობების გაორმაგების, პედაგოგების ხელფასების გაზრდის, წინააღმდეგია ქართული საზოგადოება. ამიტომაც მოითხოვოს, დაშალოს პარლამენტი და ჩაატაროს რიგარეში არჩევნა. ამას თავაზობ ჩვენ მათ. სუია ძიძიგურმა გუშინ ჩემს გადაცემაში თქვა, რომ ეს ცვლილება იქნება დროებითი, როდესაც მე მას ვკითხე, რამდენ თავსებადი ერთმანეთთან პარლამენტის დასუსტება ახლა, თუ საუბრობთ შემდეგ უკვე საპარლამენტო რესპუბლიკაზე და პარლამენტის როლის გაძლიერებაზე. ასე ანუ დროებითია ეს ცვლილება? ეს პირველი ცვლილება, რაზეც გვაკრიტიკებენ ახალგაზრდა იურისტები და არამარტო ახალგაზრდა იურისტები, სწორედაც რომ ამას ეფუძნება. რა თქმა უნდა,
parlamenti როგორც ხალხის მიერ არჩეული ორგანო რაღაც უნდა იყოს დაცული. Მაგრამ იმის გამო რომ ქართულ საზოგადოებას აგვეხსნა და ჩვენი ოპონენტებს გავგებიები ეს ამბავი ჩვენ ამ შემთხვევაში არ ვმალავთ ჩვენს დამოკიდებულებას ამ საკითხებზე. ჩვენ ვთქვით რომ თუ ამაშია საუბარო თქვენ გონიათ რომ ჩვენ გვეშინია რიგარე საპარლამენტო არჩევნების თუ გონიათ რომ ჩვენ ვეკიდებით 1 ოქტომბრის არჩევნების შედეგებს და არ გვაქვს ჩვენი და ჩვენი ხალხის იმედი რომ ახალ არჩევნებში როცა უნდა ჩატარდეს ისინი არ დაგვიჭერენ მხარს და ნაციონალური მოძრაობა კიდე მიიღებს 40%-ზე მეც აბურთი და მოედანი ბეუბნებით აბურთი და მოედანი ეგრო მან როგორ არის ეცდეკა კონსტიტუციას როგორც ქვეყნის ძირთად კანონს არ უნდა შევხედე როგორც მხოლოდ სამართლებრივი დოკუმენტს ეს პოლიტიკური დოკუმენტიც არის გესმით თუმცა ეს არის მთავარი დოკუმენტი და თქვენც მათ შორის როდესაც ოპოზიციაში იყავით ხშირად აკრიტიკებდით ხელისუფლებას იმის გამო რომ ისინი ხშირად ცვლიან კონსტიტუციას და ირგებენ საკუთარ ინტერესებზე. თქვენი მოტივაცია აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ ცვლით ქვეყნის მთავარ დოკუმენტს, რომელიც მთელ რიგ ქვეყნებში ზოგჯერ ათეული წლების განმავლობაში საერთოდ არ იცვლება. გეთანხმებით. ან ტენდენციის გაგრძელებაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ცვლით არა ხელისუფლების რომელიმე განშტოების უფლებების გაზრდის, არამედ ხელისუფლების განშტოების შემცირების და სამართლის ჭეშმარიტი სამართლის ბუნება მდგომარეობს იმაში, რომ მან ხელისუფლების უფლებები შებოჭოს. კი არ გაზარდო, შებოჭო. ჩვენ ვეუბნებით, რომ ექვსთვის იმუნიტეტი კი არა, თუ მოგვიხსენით ეს იმუნიტეტი, მაგას ვეუბნებით. თუმცა კონკრეტულ ამთავრობას ისაა სამართლებრივი ხომასია ბატონო, რომ არასწორია ეგა ის, არასწორია ის ეგა, რომ ერთ კაცს ქონდეს უფლება მილიონიანი საქართველოს აღმოჩენის ნება გადახაზოს და საკუთარი ინიციატივით დაითხოვოს მთავრობა. ეს დაახლოებით მე მოვიყვანე შრომის კოდექსის მაგალითი. ჩვენ იმაზე ვდაობთ იურისტები და საზოგადო წარმომადგენლები, დამსაქმებელს თუ უნდა ქონდეს უმიზედოდ მუშაკის განთავისუფლების უფლება და ეხლა კონსტიტუციაში დაუწერთ ეს პრეზიდენტს უმიზედოდ შეიძლება დაითხოვოს მთავრობა. მოუნდა დაითხოვოს მთავრობა. და მე ვთქვი რომ არ უნდა ამისგავს იმ მდგომარეობაში, როცა ვიღაცას ხელში უჭერია ასანთი, ვიცით რომ გაუწონასწორებელი ხასიათის ადამიანს უჭერია ხელში ასანთი და შეიძლება დაწვას სახლი თავის თავთან ერთად. მე ვიცით ეს უფლება რომ დაწვას თავის თავი საკუთარ სახლთან ერთად, იმიტომ იმ სახლში შეიძლება სხვა ადამიანები ცხოვრობდნენ. ამიტომ უნდა გამოვარდოთ ეს ასანთი, დავდოთ სხვა ადგილას და უთხრათ რომ პოლიტიკური შეჯიბრიგინა, კი ბატონო შევეჯიბროთ, მაგრამ ქვეყნის დაწვის უფლებას. საკუთარი ხალხის დაწვის უფლებას, ჯიბის მთავრობის შექმნის უფლებას ჩვენ ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ პატივს ავწერთ მილიონიანი საქართველოს აღმოჩენის ნებას და არ გვაქვს ჩვენ უფლება ამ საკითხს მიუდგეთ ხასიათის მიხედვით. კიდევ ერთ საკონსტიტუციო ცვლილება ჩვენი საუბრის ბოლოს, ამჯერად საუბარია უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მიერ ინიცირებულ ცვლილებაზე, კერძოდ კონსტიტუციაში სასამართლო ხელისუფლების უცვლელობის პრინციპის ჩაწერის მოთხოვნაზე. 30 იანვარს საქართველოს ჩამოდიან ვენეციის კომისიის წარმომადგენლები და უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე კოტე კუბლაშვილზე საუბრობ, გეგმავს მათთან შეხვედრას და ამ ცვლილებაზე საუბარს. თქვენი აზრით როგორი იქნება ვენეციის კომისიის რეკომენდაცია? რადგან მეორე მხრივ თქვენი ხელისუფლება საუბრობს სასამართლო რეფორმაზე. ჩვენ დიდ ანგარიშს უწევთ ქართული საზოგადოების აზრს, ისევე როგორც ყოველთვის უწევდით და გაუწევთ საერთაშორისო თანამეგობრობის აზრს. და ამის გამოხატულება იყოს სწორედ ის, რომ პარლამენტმა მიუხედავად იმისა, რომ ორი ექსპერტის მოსაზრება არ წარმოადგენს საერთაშორისო საზოგადოებრივ აზრს, პარლამენტმა უარი თქვა ინიცირებული კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვაზე და ჩვეულებრივ რეჟიმში დააყენა მარტივად რო თქვა დაელოდა ვენეციის კომისიის მოსაზრება. ჩვენ როცა ვიყავით ოპოზიციას უყოდეს მაგას ვითხოვდით რომ დაველოდოთ ვენეციის კომისიის მოსაზრება. აი დაველოდეთ ჩვენს ვენეციის კომისიის მოსაზრებებს. კანონი არ არის მიღებული არც მეორე და არც მესამე მოსმენით და შესაძლოა ველოდებით ვენეციის კომისიის მოსაზრებებს. მე დარწმუნებული ვარ რომ ვენეციის კომისია წაართმევს ბატონ კუბლაშვილს იმის უფლებას, რომ ხუთი ფუნქცია კერძულად შეთავსებული. რომ არის სასამართლოს თავმჯდომარეც, რომ არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეც, კომიტეტის თავმჯდომარეც, მოსამართლეების დამსახელებელი პირი და ყველაფერია კოტე კუბლაშვილი. მე დარწმუნებული ვარ. თუმცა მხოლოდ რეკომენდაციების უფლება აქვს ვენეციის კომისიას. მე დარწმუნებული ვარ, აი რეკომენდაციებში ეწერება ესეთი რაღაცა, თუ არა ჩვენ ამ შეკითხვას დაუცვამთ ამ ექსპერტებს, შეიძლება თუ ერთ კაცს ქონდეს ყველაფრის უფლება. და მე ელაპარაკოს ბატონმა კუბლაშვილმა იმ თაობაზე, სიცოცხლის ბოლომდე უნდა დაინიშნოს მის მიერ შერჩეული სასამართლოს თავმჯდომარეები თუ უფლებამოსილებს ვადით. კაცი გთავაზოს, გამოდის პოლიტიკური ინიციატივით აპოლიტიკური ხელისუფლების ხელმძღვანელი. როცა მაგის პოლიტიკური ინიციატივა საზოგადოებას არ ახსოვს 9-წლიანი მმართველობის განმავლობაში. ეხლა გახდა პოლიტიკური ფიგურა და აპოლიტიკური ხელისუფლების ლიდერი გამოდის პოლიტიკური ინიციატივებით. იმიტომ რომ სხვა აღარავინ აღარ დარჩა, რომ ეს გამოვა და დაუწყებს ამ სისტემაზე ჩაბღაუჭებას, იმ სისტემაზე, რომელიც სისტემაც ეჭვმიტანილია იმ რეპრესიული რეჟიმის შექმნაში, რომელმა რეპრესიულმა რეჟიმმაც ათასობით და ათასობით ქართული ოჯახი გაუბედურა. ათასობით და ათასობით ოჯახი გაუბედურა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ზაქარია ქუცნაშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში ბექა ნაცრიშვილთან ერთად დავბრუნდებით.
Sagareo cursis sulebis sajishroeba, qopili magalchinosnebis politikuri nishnit devna, zetsola sazogadoebre mauchebalze, rusetis jashshebis gantavisupleba, stalinis monumentebis aghdgena regionebshi. Es aris mokle chamonatvali im braldebebis, rats gaisma gushin, Strasburgidan, Evrosabchos magali tribunidan, sakartvelos prezidentis mkhriv. Dghesats gzeldeba es kaskadi, man svadasva media sashvalobebs mitsa intervyuebi. Da, aris mudmivi pravdebebi ahali khelisuflebis misamartit. Tkveni azrit, ra aris motivatsia da ra aris mizani, rodesats sakartvelos prezidenti akritikebs sakutari kveqnis akhal khelisuflebas, romeltanats paralelurat saubrobs tan arsebobaze. Mogisalmebit, is kidev ertkhel. Nu, ra chekhva amaze uko zalyan bevri itkva media sashvalebebshi, uamravma ekspertma politologma da ase shemde gaaketa amaze ganzkhadeba da gaaketa komentari, nu es ari ziritadat igive rasas aketebda octombrie shemdeg Mikhail Saakashvilis, es aris akhali khelisuflebis diskreditatsia, ganzakutrebit saerteshorizo sazogadoebis tvalshi da es ritorika gushinas gagzelda. Nu, principiul este argan scăzut de n-am duilat. Și da politicuri, retoric, izgând răsma să xasiatep. Scuze, nu știi nici da. Este cu zâlin să interesează practic. Ho, își pucă pildă pir. M-am pildă pir a giarat. Canat scădar o misagară. Scuze, nu ești președinte. Am tot să zic, dar nu ești arab. Arab scuze, nu ești președinte. Ești punctiaz. Anu este ce politicuri bis canzomile băsai. Tot gamuat salat au își poziționat da. Ești mogulune rogot ceulebrui. Aerterti op. Opozițiuri partii sunt lideri. Dacă ne gândim din rest, misi gândesc cu tine bai, cu dam gândesc cu tine bai, ne gândim din rest, suliet, principii, natelii cu suratira. Magram mizani rășezle, bam, și tu ești contezi, poate mă te dogea paridem ca să-mi spui rol nați și mizani rășezle. Mizani rășezle, mizani rășezle, mizani rășezle, mizani rășezle, mizani nu președintele Gamosla, am asta nertat debate, am romozat uari utres naționalul Mozraubas, sakartvelos și arsebul democratul probleme tandak au și rebit. Și s-a zrebeliat uari, cu aniastro, mai smart la scopul lui Oragat, este obliviu gegma, ahali helisuple, vi stați în arm de cot, opoziție mierșe mușaubuli. Gegma ratul s-a istorat, este gegma aruci mira, gegma zela, parafi, ubralot, este salsa hai, urat, hlebu dai, este ubralot, ahali heli suplebi, discreditați, detaliu și agarcea o limită, uko zalian pe vrit, cu am stand dacă și rebiti, ghive, maoism, izdabra leba, cu at maostan, maos regim, tanga, ghive, cu at ahali heli suplebi, și în grad s-a interesat, cu grad s-a colazat, upro, menișname, si opt, cu at ais, pasajiro de sat. Să așulma așteptărom da putzunda este timartolobis forma romelit se putzne baim mogebus miac vala perian winner takes all de esi co tsmindat misi politici stili rodesat si se co heli suplebashi radgan guaxos co esi co tsmindat sem catrat majoritaruli martoloba romelit artsertis co politicuri partii sta sazuga dobit jupis monatileobas ar ușobda politicuri procesepsi akidan gaumdi esi co ceulebrui braldebebi s-a interesat cu imitrom, izabrale da heli supleba simas rasas tvitonak etebda, miuhedavat imisa dresdreisovit heli supleba martlas distansirebuli, odkvat am metode bizgan, ra metode sac, Mikhail Saakashvili da misi heli supleba iqenebda, da eha, ragats eset garigebebze, shetkmulebebze, da odkvat, hme principshi, chemas zver gamotkvam, s-a interesat isiqo, nu merats menishna, qvelaze upro prezidentis gamoslinda da shemdeg dasmuli kitqvebidan, es iqo zalyan eseti trei tendințe arată gamuicată. Îmi tot am auzit că mă purtăl cu o lasguarze pe rătăcire. Dar am așa vorbit. Trei gânduri au cheltuit. Am documente. Anu își adamia nebe. Romlebmat Mikhail Saakashvili. Îi trebuie bidausues. Şemdek. Mici gamosul. Şemdek. Rog gânduri au cheltuit. Este cu Luca Volonte. Este aris italienii. Deputatii romelici aris Europului Sahalhu Partii este anumat geneli, mogersen e batho Europului Sahalhu Partii este aris batoni Martensis Partia, da, achidan gaumdine, mosalodneli, hozustatis, atosi, rap atosi, tatis, satopke, epsuce, da, Mikhail Saakashvili, noi magalitat, mankitra, nu kitru iz deda azri, este horo, chuen sakmiș kushivart, ahali heli suple, bishemaș potevil gadas potile, bivze rogo rapirept, matan coabitație, este horo, a priori, uko kitru și ido. Cuat igiue, kitruis damsmelis mieran, italieli,
deputatis mier, tweeton xelisuplebis, axali xelisuplebis discreditatsia, kho? Akidan gamdia es Mikhail Saakashvili arachoulebriot gamoiqena. Shemdegi magalitat magalitat Mr. ekhova getqvit, magalitat Mr. Pelin Günder Bakiri, kho? Es kho turki es kho turki deputati, romelis aris Turketis martveli partiidan, visit kho Turketis martveli partiis interesebi principshi sakartveloshi da ase shemdeg da akidan gamomdine ratkma unda is damoukidebeli politika rasats Bizina Ivanishvili atsarmoebs regionshi da iqebs regionshi tsarmoebas eseti mkatsrat sheileba regionaluri ganzomilebit magram sakmaot pragmatuls da sakmaot eset ratsionalur gatvlebze dafuznebul sheizleba vtkvat igive miugebeli qopiliqo igive turketis ai am partiis tsarmomadgenlebisvis da matats eseti arachoulebrivi shekitva dasvis rats chemtvis zalyan nishandobli iqo tkven მიყავდა თქვენი ქვეყანა დემოკრატიის და ეკონომიკური ლიბერალიზაციის და ევროატლანტიკური სივრცისკენ და ხომ არ ფიქრობთ რომ ივანიშვილის მთავრობა შეაჩერეს ამ პროცესს და ისადგურებს არასტაბილურობა და ჩამოყალიბდება ავტოკრატია ხო ესეც არის ისეთი დასმული კითხვაა რომ ამ ადამიანს უნდა ქონოდა ესე იგი ძალიან დიდი ინფორმაცია საქართველოს შესახებ უნდა მოეხდინა ამ ფაქტების იდენტიფიცირება რომელიც საფუძველს გაუჩენდა ამის თქმისა და შემდეგ დაესვა ეს კითხვა ხო რაღაცა გარკვეული თვალსაზრისით რომ გადაგვეხედა ჩვენ კითხვების ისეთ ეჭვს აჩენდა თითქოს ეს კითხვები შეთანხმებული თუ არა რაღაც ესეთ ჰარმონიაში მოდიოდა მიხეილ სააკაშვილის პასუხებიდან რომ გადავხედოთ პრინციპში ჩვენ დავინახავთ რომ ესეთი მემარცხენე პოზიციაზე მყოფი ეს დეპუტატები მისტერ ირვინსკი მაგალითად პოლონეთიდან და liberali democrati magalitat igiver Luxemburgidan da frangi memarsxene deputati Durio saprangetidan qolam iseti zalyan zomieri da zalyan shinarsobriu kitkva da usva da danarcheni deputatebi gitkharit es volontie kidev Moldavetidan tkveni proatlantikuri kursi da prodasavluri kursi shenarchundeba akhali khelisuflebis khelshi anu a priori es imis shekitkva ro vtkvat akhal khelisuflebas ganzrakhuli ak prinsipshi ese igi da საგარეო პოლიტიკური კურსის შეცვლა და ასე შემდეგ. დაკავშირებით იქნებ შევჩერდეთ ეს არის განსაკუთრებული თემა რომ არა ეს იცით რა არის ეკა იცით რა კონკრეტულად ეს არის ფუნდამენტური საკითხი. Ну ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ რომ პოლიტიკა არის დაპირისპირება უპირველეს ყოვლისა სხვადასხვა იდეოლოგიების, ხო? მაგალითად, ეს მემარჯვენე პარტიები განსაკუთრებით რომლებიც გაერთიანებული არიან სახალხო პარტიის გაერთიანებაში, ევროპული სახალხო პარტიის გაერთიანებაში, ისინი არამხოლოდ იმიტომ არიან სააკაშვილის მხარდამჭერები, რომ თქვა პიროვნულად მოწონსით, არამედ სააკაშვილი და ზოგადად ეს აღმოსავლეთ ევროპული, ადრინდელი აღმოსავლეთ ევროპული რეჟიმები განიხილებოდნენ როგორც უკანასკნელი ბასტიონი ნეოლიბერალიზმისა, ხო? ჟაკ რუპნიკი თქვა ვლაცლავ ჰაველის ერთ-ერთი მრჩეველი თევსავის სტატიაში, რომ აი უკანასკნელი ბასტიონი შემორჩნენ ზუსტად აი ლიბერტარიანული ნეოლიბერალური ეკონომიკის ეკონომიკური დოქტრინის და სააკაშვილის გარკვეული თვალსაზრისით წარმოადგენდა იმ მოდელს რომელთა მიღწევის სურვილის მათ გააჩნდათ საკუთარ საზოგადოებებში ეკონომიკურ მოდელს, ხო? აი ესეთი მკაცრი, ვთქვათ, საბაზრო ფუნდამენტალებზე დაფუძნებული ეკონომიკური მოდელი, რასაც რა თქმა უნდა ევროპული საზოგადოებები არასოდეს არ დაუშვებდნენ. აქედან გამომდინარე ძალიან ბუნებრივია მათი, ვთქვათ, ესეთი მაგრამ ეს საგარეო კურსთან დაკავშირებით მინდა შეკითხვა, საგარეო კურსის შეცვლასთან დაკავშირებით, რაზეც ძალიან დიდ აქცენტს აკეთებს ყოფილი მართველი პარტია. რამდენიმე არგუმენტი მოყავთ ამისთვის. მიხეილ სააკაშვილმა არა ერთხელ გაიხსენა ბიზინა ივანიშვილის მიერ რადიო თავისუფლების სომხურ ბიუროსთან მიცემულ ინტერვიუში ნათქვამი დასახელებული სომხეთი როგორც მაგალითი ნატოსთან და რუსეთთან ერთობლივი პოზიტიური ურთიერთობის. გარდა ამისა, არა ერთხელ ყოფილი მართველი პარტიის წევრების მიერ სახელდება იგივე აფხაზეთის რკინიგზის აღდგენის თემა როგორც პოლიტიკური კურსის შეტრიალების ერთ-ერთი დამადასტურებელი. დღეს იყო პრეცედენტი უკვე როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნიკოლოზ ვაშაკიძემ დატოვა თანამდებობა და მან თქვა რომ დღევანდელი საგარეო პოლიტიკის კურსთან შეუთავსებლობა ამის მიზეზი, ანუ განსაკუთრებული აქცენტი საგარეო კურსის ცვლილებაზე. მოდით გაანალიზეთ რატომ კეთდება ეს აქცენტი და თავის მხრივ ამჟამინდელი ხელისუფლება იძლევა თუ არა ამ აქცენტის გაკეთების საფუძველს. ანუ უპირველეს ყოვლისა პრინციპში მე ვთვლი
რომ დღევანდელი ხელისუფლება არათუ შორდება დასავლურ კულს, არამედ უახლოვდება მას და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. და შემდეგ მეორე კითხვა რა იყო? ეს იყო კითხვა უბრალოდ ამასთან მიმართებაში, იყო რამდენი არის რამდენიმე არგუმენტი მიხელ სააკაშვილის და მის პოლიტიკური. ხო, არა, რატო ხდება ვთქვათ პრინციპში ამის ესე გაჟღერება ვთქვათ საერთაშორისო მასშტაბით, რომ ვთქვათ ივანიშვილის ხელისუფლება გადაუხვია ხალხის ნებას, ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ხალხის ნებად მოიაზრება ვთქვათ ეს დასავლური ორიენტაცია საქართველოსი, რა თქმა უნდა, გრძელდება ზუსტად ის რიტორიკა, ის ლოგიკა, რომელიც ემსახურება ზუსტად ახალი ხელისუფლების დისკრედიტაციას, უკვე არა მარტო ვთქვათ საერთაშორისო საზოგადოების თვალში, არამედ საკუთარი ხალხის თვალში, მაგრამ ხალხი ბრძენია, ეს ყველაფერს ძალიან კარგად აფასებს და აქედან გამომდინარე, მე მგონი ეს ვთქვათ რიტორიკა პრინციპში უშედეგოდ ჩაივლის. მაგრამ საინტერესო რა არის, რომ პრინციპში აიმაში ეჭები რო არ შეგვეპაროს თქვა საგარეო კურსის შეცვლასთან დაკავშირებით, ნუ განსაკუთრებით დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია თქვა იგივე ივანიშვილის განცხადებას აი ამ სომხეთის საგარეო პოლიტიკური კურსის მიმართ რაღაც კომპლიმენტის გამოთქმასთან დაკავშირებით, ხო? Ну ეხა ძალიან მარტივად რომ თქვა აბსოლუტურად მეთანხმები ამ შემთხვევაში ბატონ ივანიშვილს. მე უფრო ეს იყო ინტერპრეტაციის საკითხი, ვინ როგორ ინტერპრეტაციას გაუკეთებდა ამას. Ну ერთი ამბობდა რომ სომხეთი არის ODKB-ს წევრი და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა როგორ შეიძლება საქართველოს შედარება, მაგრამ აქ არ იყო. დამირწმუნეთ, მე ესე ვთვლი და მე მგონი ცალსახა ესეც და თუ ჩვენ კარგად ჩაუფიქრდებოდით ამაზე საუბარ, ძალიან კარგად ამ სიტყვებს ძალიან კარგად დავინახავდით, რომ აქ არ იყოს საუბარი იმაზე თუ რა არჩევანი აქვს საგარეო პოლიტიკური არჩევანი სომხეთს გაკეთებული, არამედ უფრო აქცენტი იყო თუ რამდენად პრაგმატულია სომხეთის საგარეო პოლიტიკა, იმიტომ რომ სომხეთის საგარეო პოლიტიკა, ნუ სხვადასხვა აკადემიურ ლიტერატურაში მოიხსენიება როგორც ასიმეტრიული კომპლიმენტარიზმი, ანუ სხვადასხვა მიმართულებების საგარეო პოლიტიკის ავსებენ ერთმანეთს და ნუ ყველაზე ისეთი ფუნდამენტური როლი აქ უჭირავს თქვა იგივე რუსეთს, ODKB-ს და შესაბამისად ნატოს, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ სომხეთის გეოპოლიტიკური მდგომარეობა, უნდა გავითვალისწინოთ მისი ის კონფლიქტები, რომელშიც ის იმყოფება, ერთი აზერბაიჯანთან, მეორე თურქეთთან და აქედან გამომდინარე სასიცოცხლო არჩევანია რუსეთი მისი და არა ესეთი ცივილიზატორული საგარეო პოლიტიკური არჩევანი და შესაბამისად ისიც უნდა დავინახოთ თუ რა კარგად ახერხებს, მიუხედავად ამისა რომ ესე ახლოს არის და ესე დაქვემდებარებულია გარკვეული თვალსაზრისით რუსეთის საგარეო პოლიტიკას, სომხეთი თქვათ იგივე ნატოსთან ინტეგრაციას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხომ ერთადერთი სომხეთი არ არის ნატოში გაერთიანებული, მისი არ არის გაწევრიანებული და რა თქმა უნდა ის არაც ხადებს ამ ეტაპზე ნატოში გაწევრიანების სურვილს, რადგან ამას აზრი არ ექნებოდა, იმიტომ არის ის არის, იმიტომ რომ ის არის ODKB-ს წევრი, ხო? მაგრამ თუ დავაკვირდებით სომხეთის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, ცალსახად დავინახოთ რომ ის არის როგორც პარტნიორობა მშვიდობისათვის წევრი, ის არის როგორც ინდივიდუალური პარტნიორობის პროგრამის წევრი, ეს ეტაპებია ნატოსი. მას ყავს, მან თითქმის ყველა, აბსოლუტურად ყველა ნატოს მისიაში მიიღო მონაწილეობა, დაწყებული კოსოვოდან, დამთავრებული ავღანეთამდე და აქედან გამომდინარე, ეხა უნდა გავათვითნობიერო რომ ძალიან მარტივია, ხო, სომხეთს რომ კონდეს არჩევანი თავისი სასიცოცხლო საგარეო პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე, დამირწმუნდეთ, რომ ისიც საქართველოს ნაირად გააკეთებდა ამ არჩევანს და განაცხადებდა თავის ასპირაციას, თავის სურვილს ნატოში ინტეგრაციაზე. და ზუსტად ესე უნდა შევხედოთ ჩვენ საქართველოს პოლიტიკას. ჩვენც უნდა გავხდეთ პრაგმატულები. ქართული საგარეო პოლიტიკა უნდა გახდეს რაციონალური და პრაგმატული. ჩვენი მიხეილ სააკაშვილის საგარეო პოლიტიკა იყო ტოტალურად იდეოლოგიზირებული, ხო? ის გარკვეული თვალსაზრისით წარმოადგენდა ამერიკელი ნეოკონსერვატორების, რომლებიც ორიენტირებულები იყვნენ ცივი ომის ეპოქაში, ცივი ომის ეპოქის კატეგორიებში აზროვნებდნენ და ორიენტირებულები ებული იყვნენ მხოლოდ კონფრონტაციაზე ამ პოლიტიკის გაგრძელებას კავკასიაში, ხო? ანუ მთლიანად აი მთელი რაციონალური და პრაგმატული საფუძველი ქართულ საგარეო პოლიტიკას გამოცდილი ჰქონდა. აქედან გამომდინარე, მე ძალიან პრაგმატულად მიმაჩნია და ვეთანხმები ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს, რომ საქართველოს ეროვნული ინტერესებია, ნაციონალური ინტერესებია და არა მარტო პრაგმატული ინტერესები, არამედ ცივილიზატორული არჩევანია, თქვა დასავლეთში, დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაცია, დასავლეთში დაბრუნება როგორც საქართველოს კულტურული აკვნისა,
მაგრამ პრაგმატულობა, მაგრამ რაციონალურობა არ ნახოს ჩვენ, რომ ჩვენ აუცილებლად რუსეთთანაც უნდა დავალაგოთ ურთიერთობა, ხო? აქედან გამომდინარე, სომხეთს და საქართველოს ზუსტად აი ამ პრაგმატულობის თვალსაზრისით შეიძლება ერთნაირი საგარეო პოლიტიკა ქონდეს, ოღონდ ერთის განზომილება იყოს უფრო რუსეთისკენ გადახრილი და მეორის განზომილება, ანუ ჩვენ შემთხვევაში იქნება უკვე დასავლეთისკენ მიმართული. აქედან გამომდინარე, მე მგონი ზედმეტი კითხვები ამასთან დაკავშირებით არის მხოლოდ უბრალოდ პოლიტიკური სპეკულაციის საგანი და არა რაღაცა ჯანსაღი განსჯის საფუძველი. კიდევ ერთი თემა ძალიან მოკლედ რო პრაქტიკულად არ გვრჩება, დსთ-ს აღმასრულებელი კომიტეტის ხელმძღვანელი სერგეი ლებედევი აღნიშნავს დღეს გავრცელდა ეს განცხადება, რომ საქართველოს დსთ-ში დაბრუნება იქნებოდა ლოგიკური ნაბიჯი. იგივე გვირჩია დღეს რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის ყოფილმა ხელმძღვანელმა ევგენი პრიმაკოვმა. თანდათან უნდა იმოქმედოს რუსეთმა საქართველოს დსთ-ში დასაბრუნებლად. აი ასეთი აქცენტები მაშინ როდესაც დიალოგი იწყება რუსეთსა და საქართველოს შორის, ხომ არ უნდა იყოს გარკვეულწილად სიფრთხილის საფუძველი? რა თქმა უნდა, ამას დარწმუნებული ვარ, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ ახალი ხელისუფლება სიფრთხილით მოეკიდება. ამ შემთხვევაში სიფრთხილეც არ არის სიტყვა, რაც შეიძლება ამას კარგად აღწერდეს, არამედ გათვითცნობიერებული აქ დარწმუნებული ვარ ეს საფრთხეები და შესაბამისად, ნუ რასაც მე უყურებ, ახალი ხელისუფლება იმედია იმოქმედებს და ჯერჯერობით ამის თქვათ კონტურები გამოკვეთილია, იმოქმედებს მხოლოდ ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. და ყველაზე საინტერესო რა არის ისიც, როდესაც ჩვენ საუბრობთ საქართველოს დასავლეთთან, დასავლურ სტრუქტურებში, შესაბამისად დასავლურ ცივილიზაციაში ინტეგრაციაზე და ასე შემდეგ, უნდა გავხსენოთ ძალიან მარტივი ფაქტი, ვისთან ასოცირდება ზოგადად საქართველოსთვის დასავლეთი. არის ეს უპირველეს ყოვლისა ევროპა და შემდეგ ეს არის ამერიკა. ნუ ევროპას რო თავი დავანებოთ, ნუ ევროატლანტიკურ ევროგაერთიანებაში ინტეგრაციაზე პრინციპში სტრატეგიული პარტნიორი ჩვენ არის ამერიკაში. ამერიკა ზუსტად მანდ უნდა მივიდე, ნუ ევროგაერთიანება, ევროკავშირში გაერთიანებაზე პრინციპში არავინ არ დაობს აბსოლუტურად, როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე თქვათ ქართული ოცნების, ანუ ეს კოალიცია აცხადებს ღიად და ქართული ოცნების კოალიცია უფრო ქმედით ნაბიჯებს გამს ევროპაში ინტეგრაციის თვალსაზრისით. ეს არის უპირველეს ყოვლისა შრომის კოდექსის ადაპტაცია ევროპულ სტანდარტებს, რეგულაციები. არა, მე ვიცი მომიდა რომ ობამაზე, ვიცი, მაგრამ აი ობამაზე მინდა თქმა. ობამამ ზუსტად ის სახელმწიფო მოდელი გაახმაურა გუშინ, რასაც დიამეტრულად ეწინააღმდეგებოდა სააკაშვილის სახელმწიფო მოწყობა და ეკონომიკური მოწყობა. აქედან გამომდინარე, თუ ვის სურს რეალურად დასავლეთში და დასავლეთთან ინტეგრაცია, ეს კიდე სხვა საკითხია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ბექა ნაცრიშვილი იყო მთავარი კითხვის სტუმარი. მე ხვალომდე გიმშვიდობთ, გმადლობთ, რომ გვისმენთ და გვიყურებთ.